2024 წლის ივლისში ეგეწებული აპარტამენტების შესახებ კანონის ხელახლა გაწევა დროებით ოკუპირებული აფხაზეთისთვის ფინანსური სანქციების მომტანი აღმოჩნდა. მოსკოვმა სოხუმს სოციალური დახმარების პაკეტები შეუჩერა. აფხაზეთის ეგეწებული საგარეო საქმეთა მინისტრის სერგეი შამბას ცნობით, შეზღუდვის დაწესების მიზეზი სოხუმის მხრიდან გარკვეული ვალდებულებების შეუსრულებლობა აღმოჩნდა. მისივე თქმით, დოკუმენტის მიხედვით, რომელიც კრემლმა სოხუმის დე-ფაქტო რეჟიმის წარმომადგენლებს უკვე წაგუდგინა, რამდენიმე მნიშვნელოვან მოთხოვნას ითვალისწინებს. მათ შორის არის აფხაზეთის დე-ფაქტო მმართველობის მიერ ეკონომიკურ საქმეებზე სასამართლო და საარბიტრაჟო გადაწყვეტილებების აღიარებისა და აღსრულების შესახებ შეთანხმების რატიფიცირება და რუსი ინვესტორებისთვის შეზღუდვების მოხსნა კომერციული უძრავი ქონების ბაზარზე. აფხაზურ საზოგადოებასა და ეგრეწოდებულ პოლიტიკურ წრეში ვარაუდობენ, რომ დასანქციების მიზეზი სწორედ ეგრეწოდებული აპარტამენტების კანონის მეორე ჩაგდებასთანაა დაკავშირებული. ეგრეწოდებულმა კანონპროექტმა, რომელიც აფხაზეთის დე-ფაქტო პარლამენტმა თავდაპირველად 2023 წელს წარადგინა, ხოლო საზოგადოებრივი ნებათაღელვის გამო მოგვიანებით გაიწვია, ერთი წლის თავზეც იგივე გზა განვლო. პროცესის შედეგიანობის მიუხედავად, ექსპერტების და მოქალაქეებიც სოხუმში ვარაუდობდნენ, რომ კანონის გაწევას კონკრეტული შედეგები მოჰყვებოდა, ან მოსკოვი მიზანს მაინც მიაღწევდა. ფინანსური დახმარების შეჩერებას აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე ჯემალ გამახარია გამოეხმაურა. მისი შეფასებით, ამ ნაბიჯით კრემლის მიზანია დაარწმუნოს აფხაზეთის დე-ფაქტო მმართველობა, რომ საჭიროების შემთხვევაში მზადაა მძიმე ნაბიჯებიც კი გადადგას და შეზღუდვების დაწესებას მიმართოს. ჯემალ გამახარია დასდენს, რომ ჩიხში მოქცეული სოხუმის ამოცანა თბილისთან ურთიერთობის გადახედვა უნდა იყოს. აფხაზებს თუ გადარჩენა უნდათ, ძალიან ახლო მომავალში უნდა დაიწყოს ქართულ-აფხაზური დიალოგი ჩვენ სამომავლო ურთიერთობებზე. გადარჩენის ერთადერთი გზა ეს არის. რუსებს თავიდანვე ჰქონდათ ეს ჩადებული, რომ ყოველივე ამის სანაცვლოდ, რასაც აკეთებენ, მათ უნდა მიიღონ აფხაზეთში დამკვიდრების, აფხაზეთში დემოგრაფიული უპირატესობის მოპოვების და საბოლოო ჯამში აფხაზეთის ანექსიის შესაძლებლობა. აფხაზეთისთვის ფინანსური შეზღუდვების დაწესება დასჯდა შეფასდა თბილისში, თუმცა არა საქართველოს პოლიტიკური მმართველობის მხრიდან. თემასთან დაკავშირებით ვრცელი კომენტარი არც სამთავრობო და არც ოპოზიციურ გუნდებში არ გაკეთებულა. თუმცა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები საუბრობენ, რომ შემდგომი შეზღუდვები შესაძლოა გასცდეს მხოლოდ ფინანსურ სფეროს და სტრატეგიული მნიშვნელობის მიმართულებებსაც შეეხოს. ექსპერტები მიიჩნევენ, რომ ახლა სწორი დროა სოხუმსა და თბილისს შორის კონკრეტული მოლაპარაკებების დასაწყებად. რუსეთი უკვე პრაქტიკულად ჯის აფხაზეთს იმის გამო, რომ ისინი არასრულებენ უსიტყვოდ კრემლის კარნახს, კრემლის ნებასურვილს და შეიძლება პირდაპირ თქვათ, რომ აფხაზეთში საკმაოდ რთული ვითარებაა. ასეთ სიტუაციებში რა თქმა უნდა ვიფიქროთ იმაზე, როგორ შეუწყოთ ხელი ამ სიტუაციიდან აფხაზებს დავეხმაროთ გარკვეულწილად გამოსვლაში. უნდა მოხდეს აფხაზეთის დეიზოლაცია და სწორედაც რომ ეს უნდა მოხდეს ქართულ-აფხაზური დიალოგის განახლებით და აუცილებელია, რომ ეს პროცესი დაჩქარდეს. თუმცა პრობლემა არის ამ კუთხით, თუ რა ხდება ქართული ხელისუფლების მხრიდან, რამდენად არის ქართული ხელისუფლება მზად ამისთვის. დე-ფაქტო რეჟიმისთვის დაწესებული სანქციების შესახებ განმარტება არ გაუკეთებია საქართველოს პრემიერ-მინისტრს. ბრიფინგზე საუბრისას ირაკლი კობახიძე მხოლოდ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის რუსლან აბაშიძის გადადგომას გამოეხმაურა. მცხოვრო რომ მან მიიღო ასეთი გადაწყვეტილება, ნუ ახლა მთავარი არის რომ მიღებული იქნას გადაწყვეტილება, შეიძლება მალე ახალი მთავრობის თავმჯდომარის დანიშნვასთან დაკავშირებით ამაზე გადაწყვეტილებას იღებს უმაღლესი საბჭო არსებითად საქართველოს მთავრობასთან შეთანხმებით და ჩვენ მზადვართ, რა თქმა უნდა, კონსულტაციებისთვის კიდევ ვიტყვი, რომ სასურველია, რაც შეიძლება მალე შედგეს შეთანხმება და დაინიშნოს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე. კიდევ ერთხელ რაც შეხება ბატონ რუსლან აბაშიძეს, კარგი იქნება, რომ თუ ის დარჩება სახელმწიფო სამსახურში, მასთან გვექნება ამასთან დაკავშირებით კონსულტაციები. ეგეწოდებული აპარტამენტების კანონის გარდა მოსკოვის მიზანი აფხაზეთში სხვა რეფორმების გატარებაც იყო, საკუთარი საოკუპაციო პოლიტიკის განმტკიცების მიზნით. მოსკოვსა და სოხუმს შორის ურთიერთობის დაძაბვის ნიშნები აფხაზეთში მაშინაც შეამჩნიეს, როცა 26 აგვისტოს თვითგამოცხადებული რესპუბლიკის ეგეწოდებული დამოუკიდებლობის დღე რუსული მხრიდან მხოლოდ რუსეთის უშიშროების საბჭოს მდივნის მოადგილემ დიმიტრი მედვედევმა მიულოცა. სწორედ მისი პრეზიდენტობისას 2008 წელს გამოცხადდა აფხაზეთისა და ცხინვალის ეგეწოდებული დამოუკიდებლობა, რითაც ცეცხლის შეწყვეტის შესახებ შეთანხმება და საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის წესრიგი დაიღვა.